Կուլտուրისა და ხელოვნების ცენტრთან არსებულმა ქორეოგრაფიულმა ანსამბლმა მერმისმა ბორჯომში საანგარიშო კონცერტი გამართა. Ანსამბლი მაყურებლის წინაშე 17 ნომრით წასდგა. კონცერტმა გააერთიანა მთელი წლის მანძილზე ანსამბლის მიერ გაწეული შრომა და მოიცვა ყველა ის ცეკვა, რომელიც ბოლო ერთი წელია დაიდგა. Მეორე წელია ტრადიციად ვაქციეთ საჩვენებელი საანგარიშო სოლო კონცერტის ჩატარება. Უკვე დავაფუძნეთ ეს ყველაფერი, რომ მთელი წლის მანძილზე რა იმუშავა ანსამბლმა, რა იმუშავა სტუდიებმა, ჯგუფებმა, კურსებმა, რა მოწოდება იყო, რა ცეკვებზე ვიმუშავეთ, ეს ყველაფერი უნდა ჩაგვებარებინა მშობლებისთვის, უნდა ჩაგვებარებინა სტუმრებისთვის და დღევანდელი დღეც ეძღვნება ანსამბლ მერმისის საჩვენებელ საანგარიშო სოლო კონცერტს. დღევანდელი დღე ანსამბლ მერმისისათვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ჩვენ წარმოვადგენთ მთლიანი ერთი წლის ნამუშევარი, სადაც პროგრამა შედგებოდა 17 ცეკვისაგან და თამამად ვაღიარებ, რომ დღევანდელი დღე იყო ანსამბლისათვის ისტორიული დღე. თამამად შემეძლია მადლობა გადაუხადო ჩემს მოსწავლეებს, ჩემს ბავშვებს, რომ ყოველი ის ენერგია, სიყვარული, სიხარული, რაც ცეკვის დროს არის, რაც ცეკვის დროს გადმოდის, ბოლომდე მოიტანეს მაყურებელთან. მაყურებლები ანსამბლის ყველა ნომერს ოვაციებით ხვდებოდნენ. საკონცერტო პროგრამამ განსაკუთრებული მოწონება დაიმსახურა. დღევანდელი კონცერტი ნამდვილად შედგა. აქტუალური ვარ, მაყოფილი ვარ. მინდა მადლობა გადაუხადო ქალბატონ ნინოს ასეთი წარმატებული ანსამბლისთვის. ანსამბლი, რომლის არსებობა ქალაქსაც ალამაზებს და ფიქრობ ქალაქ გარეთაც და რესპუბლიკის გარეთაც ძალიან სიამაყით შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის ბორჯომის რაიონის ბავშთა ანსამბლი, რომლებსაც მე სცენაზე დღეს დავინახე, ბევრი ვარსკვლავი, აი მომავალი ნამდვილი დიდი ხელოვანი. ძალიან ბედნიერები არიან ეს ბავშვები, რომ ასეთ ხელოვნებას ეზიარებიან. ანსამბლის წევრები ამბობენ, რომ ემოციებისა და ნერვიულობის მიუხედავად კონცერტმა იდეალურად ჩაიარა. ახალგაზრდა მოცეკვავეები განსაკუთრებულ მადლობას მერმისის ქორეოგრაფებს უხდიან და აცხადებენ, რომ ანსამბლი მათი მეორე ოჯახია. მეორე სოლო კონცერტი იყო ჩემთვის და ძალიან დიდი სიხარული შევეგები ამ ყველაფერს. რათა უფრო შემდეგ სოლო კონცერტზე უფრო მეტი мотиваციით მინდა შევხვდე და უფრო მეტი ასე ვთქვათ შეგრძნებით. 9 წელია რაც ანსამბლ მერმისში მოვღვაწეობ. დღეს ჰქონდა სოლო კონცერტი. ძალიან ნერვიულობდით, მაგრამ კარგად ჩაიარა სოლო კონცერტმა და ძალიან კმაყოფილები ვართ. მე 3 წელია რაც ვცეკვავ და ძალიან მომეწონა დღევანდელი კონცერტი. ძალიან კმაყოფილი ვარ. დიდ მადლობას ვუხდი ნინო მასწავლებელს და დიდ მადლობას ვუხდი სამი მასწავლებელს, რომ ასეთ კარგად ვასწავლეთ.